ღმერთის გეგმა. ღმერთმა დასაბამიდანვე იცოდა მის მიერ შექმნილი სამყაროს მომავალი. Მან იცოდა, რომ ეშმაკი შეეცდებოდა ყოველივე მისი შექმნილის განადგურებას. Და რომ სატანის სურვილია დაანგრიოს ყოველი ადამიანის ცხოვრება და დაღუპოს იგი საუკუნო წყდიათში. Მაგრამ უფალს უკვე ჰქონდა ადამიანის ხსნის გეგმა და მხოლოდ მას შეეძლო ასეთი გეგმის მოაზრება. ღმერთი წმინდა და მას არ ძალუც ცოდვებზე თვალის დახუჭვა, ან მათი დაუშველად დატოვება. იგი ნათელია. Მას უნდა განესაჭა ადამიანი. Და თუ უფალი თავის სამართლიან რისხვას დაატეხდა ცოდვილებს, მაშინ ღვთის სიყვარული როგორ გამოჩნდებოდა? ღმერთი არის სიყვარული. Იმისათვის, რომ ეს კვანძი გახსნილიყო, ღმერთმა სამყაროს განუცხადა თავისი გეგმა, რომლის მიხედვითაც მისი მხოლოდ შობილი ძე ჩამოვიდოდა დედამიწაზე და გახდებოდა ადამიანი, რათა მსჯავრდადებულ ცოდვილთა ნაცვლად ჯვარზე მომკვდარიყო. ძველ აღთქმაში არაერთხელ არის ნათქვამი, რომ ყოველი ცხოველი მიყვანილი სამსხვერპლოზე მიგვანიშნებს ღმერთის საყვარელ ძეზე, რომ დადგება დღე, როცა დედამიწაზე ჩამოვა იგი, ეწამება და საზარელ ჯვარზე სიკვდილით დასჯიან მას.